მოგესალმებით. ჩვენ ოჯი ოსელინის სახელობის წყალტუბოს პირველი საჯარო სკოლის მე-5 კლასის მოსწავლეები ვართ. ასეთი ცნობილი მწერლის სახელობის სკოლის მოსწავლეობა რასაკურველია დიდი პატივი და პასუხისმგებლობა. წელს დიდი მწერლის და საზოგადო მოღვაწის ოჯი ოსელინის დაბადებიდან 90 წელი შესულა. რასაკურველია სკოლაში რომ ყოფილიყავით, გრან ჯილდო დაგვნიშნავთ ამ დღეს. თუმცა ახლაც არ შეგვიძლია რომ არ გამოვეხმაროთ და გთავაზობთ უდიდესი შემოქმედის ბრძნულ გამონათქვამებს. სიბრძნის მოხვეჭა ყოველ მოსახვეჭებელთაგან სიბრძნე მოიხვეჭეო. სიბრძნე უპირატესია მის მფლობელ საცოცხლებსო, კითხულობ ბიბლიაში. ეს უდაო ჭეშმარიტება ზუსტად შეესამებება დიდი მწერლის ოტია იოსელიანის ცხოვრებას. სწორედ თავისი სიბრძნით იდეალური შემოქმედებით გახდა აღიარებული და უკვდავი მისი სისახელი. წერლის ნაწარმოებში ხვდებით უამრავ ბრძნულ გამონათქვამს, რომლებიც გამორჩეული მარგალიტებითაა მიმობნეული და ერთბაშად იპყრობს მკითხველს. გთავაზობთ რამდენიმე მათგანს. ერთხელ ეძლევა ადამიანს სიცოცხლე და ყველაფერი უნდა გააკეთოს იმისთვის, რომ შენი ბუნებისად, რწმენისად, სიმართლისად იცხოვრო. სხვანაირად ცხოვრება ცხოვრება არა. ბევრი ვაკეთე და ვაშენე, მე ვყოფ აწუხება, აშენ უნდა აკეთონა, რომ იტყვი და ხელებს დაიბარო, იცოდე, იმ დღიდან ანგრევ თუ რამე აგიშენებია. ბავშვობას და ყმობას ადამიანი კი არ შორდება, რაც დრო გადის უახლოვდება. პატარაობისას გინდა რომ მოზრდილი იყო, მალე დაკაცზე და მოუკიდებლობა მოიპოვა და ამდე ადგაურ ბიხარ. თორემ მოციფულობაში თვალი უკან ჩაბა და ბავშვობას მართლად ვერ უბრუნდები, იქ კიტრიალებ. არავინ იცის, ადამიანები გუწბელად როდის ტირიან ან იცინიან, მაგრამ ვიც დარდისაგან გასეებულ ცრემლებს ჩუმად ჩაყლაბავს, წანდეთ მეგობრებო, ის მართლად ირის. ისე უნდა აივსო. სიავისთვის ადგილი არ დაიტოვო. ადამიანებს ერთმანეთის დანდობა და სიყვარული იმიტომ ჭირდება, რომ ცხოვრებაა დაუნდობელი და კაცმოწულე. არ შეიძლება ყველას უყვარდან ზულდე, მაგრამ გაჩნა ვის ზურხარ და ვის უყვარხარ. როდესაც ადამიანს სიკეთეს უკეთებ, კეთილი ადამიანები გიფასებენ, გურგილები გივიწყებენ, თავხედდები კი უფრო თავხედდებია. ჭკუა დარდია და ჭკვიანი დარდიანი. თუ წიგნი არ იცი, მოსმენა მაინც უნდა იცოდე. ესეც ცოდნაა. დამარცხება სადაც გამამართლებელი საბუთი ჩვენ გქონდეს, მაინც დამარცხებაა. ცუდა მინც, ყოველთვის მოსდევს კაი ამინდი, მაგრამ ნაცუდ კაც არის, ვერასდროს ვერ იკაიკაცებს. ენაირი სისხლი, ჯიში და ჯილაკი. წარმომავლობაც რას ისტორიას და ავიწყდა ენას ახსოვს. ერები რომ გადაშენენ, მათი ენა ცოცხლობს. ენა მკვდარი ერების ძეგლია. შენი ერთგულების ნიჭი რომ დაინახო, ვინმის უნდა დასჭირდეს ეს ერთგულება? დედისათვის ყვავის ბახალაც და არწივის მართვეც შვილია, მაგრამ ქვეყნისათვისაა სხვადასხვა. მოღალატე რომ ერთგულებაზე ლაპარაკობს, იგი მაშინ ღალატსაც ღალატობს. ვისაც ერთი ძირი ხე არ დაურგავს, ის ჩრდილშიც არ უნდა შეუშვა, სულ პაპანაკებაში უნდა არონიო. ადამიანებს ერთმანეთის დობა და სიყვარული იმიტომ ჭირდება, რომ ცხოვრებაა დაუნდობელი და კაცთმოძღვრული. სიყვარული დიდი ტვირთია, სუსტი, უძლური და უნიათო. ვერ ასწებ, ვერ ატარებ. მეგობრობა კაცური, ვაჟკაცური რაინდული თვისებაა და არაკაცებს მასთან არაფერი ესაქმევათ. იარება იმდენაირი, ამდენაირი და ნახავის წყავს. ბედნიერების წყურველია, რომ ადამიანს წურვა სწოვებს.